ხშირად კინოში რამე მოქმედების მოვლენის ან ემოციის აღსაწერად ზარმაცხერხს მიმართავენ, რაც იმაში გამოიხატება, რომ რეჟისორი ასეთ შემთხვევაში ამ ყველაფერს კი არ გვიჩვენებს, არამედ თემაზე პერსონაჟს ან პერსონაჟებს ალაპარაკებს. So what happens when we die? We drop into limbo. Are you serious? Limbo? Unconstructed dream space. Well, what the hell is down there? Just raw infinite subconscious. ფრანსუა ტრიუფოს სადებიუტო და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარი საპირისპირო მაგალითია. ტრიუფოს ოსტატური ხერხების დახმარებით დიალოგები და მონოლოგები მინიმუმამდე დაყავს. რეჟისორი ჟან-პიერ ლეოს გმირს, ანტუან დუანელს, ისევე როგორც სხვა პერსონაჟებს, მინიმალისტურად, მაგრამ სრულფასოვნად გვიჩვენებს. 400 დარტყმა ტრიუფომ საკუთარი ცხოვრების მიხედვით შექმნა, ამიტომ ანტუან დუანელის პერსონაჟი რეჟისორის ალტერ-ეგო, ბავშვობის დროინდელი ალტერ-ეგო შეგვიძლია დავინახოთ. თუმცა ტრიუფოს ბავშვობასთან ტრადიციული და ნოსტალგიური ემოციები არ აკავშირებს. ის ბავშვობას ადამიანის ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდად მიიჩნევს. აი რას წერს ის წიგნ ანტუან დუანელის თავგადასავლის შესავალში. მაშინ დარწმუნებული ვიყავი, მოზარდის ცხოვრება დანაშაულებებისგან, უფროსისა კი შემთხვევითობებისგან შედგებოდა. თუ ჭურჭლის რეცხვისას თეფში გამიტყდებოდა, ნამსხვრევები მაშინვე ჩუმად გამქონდა ქუჩაში გადასაყრელად, რომ ამ დანაშაულზე არავის შეეტყო. და იმავე საღამოს მესმოდა ჩემი მშობლების მეგობრების ხალისიანი მონაყოლი იმის შესახებ, თუ როგორ დაეჯახდნენ ხეს და დაამტვრიეს მანქანა. ამრიგად, როგორც უკვე ითქვა, ტრიუფოს წარმოდგენაში ბავშვების სამყარო რთული მოვლენაა. აქაური კანონები მოზარდისთვის მკაფიოდ ახსნილი არაა. მშობლებს უმეტეს შემთხვევაში მისი არ ესმით. ისინი სხვა სამყაროში ცხოვრობენ და ხშირად თავად უფრო გვანან მოზარდებს, ვიდრე მათი შვილები. ამიტომაცაა, რომ ჟან-პიერ ლეოს პერსონაჟი პრობლემებს გამუდმებით აწყდება. ის, რომ სამყარო დიდია და მოზარდისთვის საკმაოდ სახიფათო, ფილმის პირველივე კადრებიდან ჩანს. ამის ჩვენებას ტრიუფო კამერის კუთხის არჩევით ახერხებს. აქ პარიზ ანტუანის თვალთახედვიდან ხედავთ. ქალაქი გიგანტურია, საუსასრულო. მოკლედ ბავშვის და არაზრს და სრული ადამიანის თვალი დანახული გარემოა. მსგავს ტექნიკას ტრიუფო მთელი ფილმის განმავლობაში იყენებს. მაგალითისათვის, იგივე დასაწყისში, საკლასო ოთახის სცენაში, კამერის განლაგება მასწავლებელს ძლევამოსილ, ავტორიტეტულ ფიგურად წარმოგვიშენს. დასასრულისკენ კი ჟან-პიერ ლეოს პერსონაჟის დაკავების შემდეგ ტრიუფო მაყურებელს სასოწარკვეთის და გამოუვალი მდგომარეობის გრძნობას აღუძრავს. ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ ამ ემოციას გისოსები განაპირობებენ, თუმცა გისოსები აქ მეორე ხარისხოვან როლს თამაშობენ. აქ მანიპულაციური იარაღის როლში კინოკამერა გვევლინება. როგორც დასაწყისში უკვე ითქვა, 400 დარტყმაში ფრანსუა ტრიუფო ამბის თხრობას მინიმალისტურად, ფილმის გადატვირთვის გარეშე ახერხებს. ასე მაგალითად, ფილმის დასაწყისში რეჟისორი მთავარ პერსონაჟს რამდენიმე წამიან სცენაში გვაცნობს. აქ ანტუანი კლასელის მიერ გადმოწოდებულ პოსტერს ჩაბნის. ამრიგად, რეჟისორი გვეუბნება, რომ საქმე მეამბოხესთან გვაქვს. მართალია, 400 დარტყმა ტრიუფოს სადებიუტო ნამუშევარია, აქ მაყურებელი ხედავს, რომ რეჟისორი ამბის მოყოლის ოსტატურ ტექნიკას ფლობს. ეს ტექნიკა შემდგომ სცენებშიც არაერთხელ იჩენს თავს. Describe to me in detail what the action was. On était avec les enfants qui se promenaient dans la rue au lieu d'être à l'école. Cutting to the mother before the boy saw her. Elle ne voyait pas, elle ne regardait pas vers l'enfant. She was not looking at the child yet. On reprenait les enfants, on tournait le visage qui partait sur la mère qui le voyait s'éloigner. ფრანსუა ტრიუფო ფრანგული ახალი ტალღის წარმომადგენელია და ახალი ტალღის სხვა წარმომადგენლების მსგავსად ის კინოსამყაროში კინოკრიტიკოსის რანგში გამოჩნდა. კინოფილმების გადაღებამ ტრიუფო, ისევე როგორც ჟან-ლუ გოდარი, ერიხ რომერი, ჟაკ რივეტი და სხვები, ჟურნალ კაიე დუ სინემაში კინოზე წერდა. ეს იყო გუნდი, რომელიც კინოთი ცხოვრობდა, უყურებდა და სწავლობდა ხელოვნების ამ დარგს. ამ ადამიანებმა იმდროინდელი და წარსული კინო იმდანად კარგად შეისწავლეს, რომ საკუთარი ფილმების შექმნისას აქამდე არსებულ ნორმებზე უარის თქმა გაბედეს და ახალი წესები შექმნეს. იმ დროს ტრადიციულ ნარატივს შეჩეული მაყურებლისთვის ამ რეჟისორების ფილმები უცნაურად გამოიყურებოდნენ. დღეს ტექნიკა, რომელიც ამ თაობამ დანერგა, ჩვეულებრივი გავრცელებული მოვლენაა, რომელსაც არამარტო კინოში, არამედ სხვა მედია ფორმატებშიც გამოიყენებენ. მიუხედავად იმისა, რომ აქამდე ჩამოთვლილი რეჟისორები ერთ სკოლას მიეკუთვნებოდნენ და მათ ფილმებს შორის არაერთი მსგავსება არის, განსხვავებებიც
მაგალითისათვის ჟან-ლუკ გოდარის და ფრანსუა ტრიუფოს სადებიუტო ნამუშევრების შედარება შეიძლება. თუ გოდარის ფილმში უკანასკნელ ამოსუნთქვაზე არაერთ კადრს ხედავთ, სადაც რეჟისორი გვახსენებს, რომ ჩვენ ფილმს უყურებთ და ეს არაერთ სცენაში მეოთხე კადრის დანგრევით მიიღწევა, ტრიუფოს 90-ად ყმაში განსხვავებული მიდგომა აქვს. კი, აქ გავითარებულ მოვლენებს არაერთ უჩვეულო პერსპექტივიდან ხედავთ, მაგრამ ტრიუფო თუ ბოლო კადრს არ ჩავთვლით და ამ კადრს მცირე ხანში დაუბრუნდებით, ფიქტიურ სამყაროს არასდროს ტოვებს. მაგალითისათვის ფილმის ამ ერთ-ერთი საუკეთესო სცენის მოყვანა შეიძლება. აქ მოვლენებს ჩვეულებრივ ცხოვრებაში ადამიანის თვალისთვის უცხოგარემოდან ვაკვირდებით, მაგრამ კინონარატივის ფარგლებს მაინც არ ვცდებით და ბოლომდე მაყურებლის რანგში ვრჩებით. ამ სცენას რაც შეეხება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ფსიქოლოგს ვერ ხედავთ და დვანელი ერთი შეხედვით თითქოს გვიყურებს, ჩვენ მაინც ფილმში ვართ. პირველ რიგში იმიტომ, რომ დვანელი აქ კამერაში პირდაპირ არ იხედება და ასევე იმიტომ, რომ გამომცდელის ხმა გვესმის. ამრიგად ტრიუფო აქ ზღვარზე თამაშობს და მაყურებლამდე ამის მიტანას ფილმიდან გამოსვლის გარეშე ახერხებს. აქ დასკვნით კადრს უნდა დაუბრუნდეთ. ფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ერთადერთი კადრი, სადაც პერსონაჟი მკაფიოდ არღვევს მეოთხე კედელს და პირდაპირ კამერაში ყურება, ფილმის დასკვნით და არა რომელიმე ადრეულ სცენაშია. აქ ისიც უნდა ითქვას, რომ ზოგიერთ წყაროს თუ დაუჯერებ, თავდაპირველად ტრიუფო კადრის გაშეშებას არაპირებდა. მას სურდა ჟან-პიერ ლეოს პირდაპირ კამერაში ეყურებინა. ეს მოძრავი კადრი უნდა ყოფილიყო, მაგრამ მსახიობმა ჩვეულებრივზე მეტი დრო დააყოვნა და შედეგად მივიღეთ კადრი, რომელიც კინოკლასიკაში ოქროს ასოებით ჩაიწერა. აქამდე ჩვენ ფილმს უყურებთ, მაგრამ ჟან-პიერ ლეოს მზერა გვამცნობს, რომ აქ ფილმი მთავრდება, ის იყინება. ამბავი დასრულებულია. ყოველ შემთხვევაში პერსონაჟის ცხოვრების ეს ეტაპი და ამიერიდან, როგორც ეს ერთმა კრიტიკოსმა თქვა, აქ უკვე ჩვენ კი არ უყურებთ ფილმს, არამედ ფილმი გვუყურებს ჩვენ.